გამარჯობა, თქვენ სტუდიარეს ტელედისკუსიას უყურებთ. მე ჟურნალისტი ნინო გელაშვილი ვარ. დღევანდელი დისკუსიის თემაა სასკოლო განათლების სისტემა. რა გამოწვევის წინაშე არიან ქართული სკოლები? რატომ ვერ ხდება განათლების სისტემა უფრო თანამედროვე? რას ნიშნავს კარგი სკოლა? ამ თემებზე ვისაუბრებთ დღეს ჩვენი გადაცემის სტუმრებთან. მურღულია სკოლა, ჰამილტონის დამფუძნებელი და დირექტორი, რევაზ აფხაზავა განათლების სპეციალისტი, ასევე განათლების სპეციალისტი სიმონ და ქეთი ჩაჩხიანი გახლავთ USAID საქართველოს დაწყებითი განათლების პროექტის პროგრამული დირექტორი. ძალიან დიდი მადლობა, რომ მონაწილეობთ დღეს ჩვენს დისკუსიაში. ვიდრე დავიწყებთ ჩვენს გადაცემას, მინდა რომ შემოგთავაზოთ ქუჩის გამოკითხვა. ჩვენი ჟურნალისტი დაინტერესდა, რას ფიქრობს მოსახლეობა. ჩვენ ვკითხეთ, რას ნიშნავს კარგი სკოლა მათთვის. რა ვიცი, ორიენტირებული უნდა იყოს მოსწავლისთვის მაქსიმალურ განათლების მიღებაზე. ამავდროულად უნდა იყოს ესეთი ინფრასტრუქტურა დაცული, რომ თავისუფლად და დაცულად იგრძნონ და სამართლებრივ, სამოქალაქო განათლებას უნდა იქცეოდეს უფრო მეტი ყურადღება. სკოლაში პირველ რიგში უნდა სწავლონ ბავშვებს სამოქალაქო განათლება და პირველი კლასიდან რაღაც დონეზე უნდა ისწავლებოდეს ეს საგანი და კიდე რაღაცებს შევცვლიდი კარგი სკოლის მისაღებად. ბევრი ცვლილებებია საჭირო მოკლედ, თუნდაც მერხებზე ჯდომა 45 წუთის განმავლობაში ესე გასწორებული, ეხლა კი აღარ არის ესეთი, რომ ხრებში უნდა იყო გასწორებული, მაგრამ მაინც რაღაც არაკომფორტული მგონია და რაღაც მაგას შევიტანეთ ცვლილებებს, რომ ბავშვებს უფრო მეტი мотиваცია ქონდეთ სწავლისთვის. კიდე მასწავლებლებს შევცვლიდი, თანამედროვე მოაზროვნე მასწავლებლები უნდა იყვნენ, იმიტომ რომ ბავშვი უნდა იზრდებოდეს იმ ეპოქაში, რომელშიც ცხოვრობს. კარგი სკოლა როგორ უნდა იყოს? ცოტა რთული კითხვა ალბათ და ესე მარტივად სიმართლე გითხრათ, ალბათ ვერ გასვათ. ყველაზე მთავარი ისაა, რომ იყოს მორგებული თანამედროვე სისტემაზე, სადაც უბრალოდ პრიორიტეტული ის არის, რომ რომელიმე საგანი აიღოს და დაიზეპიროს ან ამეისაოს. მგონია, რომ არაფორმალური განათლება ძალიან მნიშვნელოვანია სკოლაში და გარდა იმ საგნებისა, რაც სკოლაში ისწავლება, სხვა რაღაცებს უნდა ისწავლოს სკოლაში, თუნდაც დაწყებული ქსელებიდან. პირველ რიგში კარგი პედაგოგები უნდა იყვნენ, ეს არის ალბათ ყველაზე მთავარი, სხვა რა ვიცი. მე ვიცი, რომ ცუდია ამ წუთში ყველაფერი, მაგრამ არ ვიცით როგორ უნდა რაღაცა უნდა შეიცვალოს სისტემა. მე ესე ვფიქრობ ჩემის აზრით, რომ სკოლა თავის დროზე, როგორც ალბათ სახსენებელ საბჭოთა დროს იხსენებთ, სკოლა კარგი იყო, მაგრამ პროგრამა იყო შესაძლებელი. ეხლა რა ხდება? ეს საოცრება. ბავშვი ფიქრობს იმაზე, რომ დილით რა დამშობელიც, რა ჩააცვას დილით. ეს გუშინ მეცო არ ჩავიცმევ დღეს, ბავშვი ჭირვეულობს, ნერვებს იშლის, მშობელი ნერვებს იშლის. რა საჭიროა ეს ყველაფერი? და ეს ყველაფერი აისახება მერე სწავლაზე. ბავშვის აზრდაზე უნდა იყოს ორიენტირებული. სკოლა იძლევა ზოგად განათლებას. და აქ ნაგულისხმები არ არის, მხოლოდ მათემატიკა და ფიზიკა უნდა ისწავლებოდეს ზოგადად. უბრალოდ ადამიანი უნდა ჩამოყალიბდეს ზოგადად სკოლაში. თქვენი აზრით როგორ უნდა იყოს კარგი სკოლა? უნდა იყოს ჯერ კარგად მოწყობილი, სწავლის დონე უნდა იყოს მაღალი, მასწავლებლებს უნდა ქონდეს მაღალი ხელფასი, რადგან როდესაც მასწავლებელს პრობლემა არ ექნება, უფრო კარგად ასწავლის და პირველ რიგში ის, რომ მომზადება არ უნდა დაჭირდებოდეს ბავშვს, სკოლა უნდა გვაძლევდეს იმდენ განათლებას, რომ შემდეგ არ ვიაროთ რეპეტიტორთან და არ დავხარჯოთ ფული. აუცილებლად უნდა იყოს დისციპლინირებული და კანონით გამაგრებულები. ბავშვებს თუ იმის უფლება ექნებათ, რომ პედაგოგმა თითი დაუხნიოს და ამის გულისთვის პედაგოგი სკოლიდან გააძევონ, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან კარგი პროფესიონალია, არ ვიცი, რანაირი თაობა მოვა მე არ ვიცი. ჩემი აზრით არ მხოლოდ განათლებას უნდა იძლეოდეს, არამედ კიდე სხვა ღირებულებები უნდა ასწავლოს ბავშვებს, ელემენტარული კულტურა, ცხოვრებისეული ფასეულობები. მარტო წიგნში რაც არის, ეგ სკოლამ არ უნდა მისცეს მოსწავლეს, მაგრამ ჩვეულებრივ ადამიანს წაიკითხავს. ძალიან დიდი მადლობა. ზოგადი შეკითხვა დავსვით და პასუხებიც ძალიან მრავალფეროვანი მივიღეთ. სხვადასხვა თემაზე გადაცემის განმავლობაში გავამახვილებთ ყურადღებას. მინდა დავიწყოთ უსაფრთხოებით, ბატონო სიმონ, თუ შეიძლება, ბოლო დროს აქტუალური მოვლენებიდან გამომდინარე, ალბათ პირველ რიგში უნდა იყოს სკოლა უსაფრთხო. რას ნიშნავს უსაფრთხო სკოლა და როგორ მიიღება ის? მადლობა მოწვევისთვის, საინტერესო კითხვისთვის და საინტერესო მასალისთვის, რომ შეიძლება გამოვიყენოთ მსჯელობისთვის. უსაფრთხო სკოლა, სადაც ბავშვებს არ ეშინიათ მისვლა, სადაც მასწავლებლები
და ბავშვები ერთად ურთიერთობენ კონფლიქტების გარეშე. უსაფრთხოა სკოლა, სადაც მაგალითად სასკოლო საზოგადოება მზად არის ბუნებრივი კატაკლიზმებისთვის ან რაღაცა განსაკუთრებული შემთხვევებისთვის. უსაფრთხოა სკოლა, სადაც მაგალითად ინფრასტრუქტურა ისეთი მასალისგან არის გაკეთებული, რაც ჯანმრთელობას არ აზიანებს. ან თქვათ არ მხოლოდ მასალა, არამედ თქვათ ფიზიკურად ავეჯი და შენობა ისე არის მოწყობილი, რომ თქვათ ბავშვმა თავი არ გაიტეხოს შემთხვევით. ან უსაფრთხოა სკოლა, სადაც ფსიქოლოგიური ფონია ისეთი, სადაც ბავშვები უსაფრთხოდ თვლიან თავს აზრის გამოხატვის დროს, ან საკუთარი დამოკიდებულებების ჩვენების დროს არა მხოლოდ გაკვეთილებს, არამედ ზოგადად, მაგალითად, შეუძლიათ იყვნენ განსხვავებულები და ამისთვის არ იჩაგრებოდნენ. ანუ უამრავი სხვა კუთხით შეიძლება შევხედოთ უსაფრთხოებას, ხო, როგორც ინფრასტრუქტურის, ისე პედაგოგიკის, ისე თქვათ საზოგადოებრივი ურთიერთობების სკოლის შიგნით და ყველას ამ მიმართულებას თავისი გარკვეული მიდგომები აქვს, რაც უნდა ჩამოყალიბდეს, ხო, ხა რაც მაგრამ ერთმანეთთან კავშირშია, ხო? მაგალითად, ინფრასტრუქტურა ისე უნდა მოვაწყო, რომ ბავშვები არ მხოლოდ კედლებს არ ეჯახებოდნენ და იწვეთიან რაღაცებს. არამედ არ დარბოდნენ გაკვეთილებზე, მაგრამ ამავდროულად შეეძლოთ დაისვენონ ერთმანეთთან იურთიერთონ, სასწავლო პროგრამაც ისე უნდა იყოს მოწყობილი, რომ არ მხოლოდ ღირებულებების გადაცემაზე იყოს ორიენტირებული, როგორც ამბობენ ხოლმე, არამედ ამ ღირებულებების გათავისებაზე, ქცევებით, კლასგარეშე დროის გამოყენებით, ექსკურსიებზე, გაკვეთილებზე, სახლში, წიგნებში და ასე შემდეგ. ანუ უამრავი სხვადასხვა მხარე აქვს და კონტროლი არის მხოლოდ ერთი ნაწილი აი ამ ყველაფრის, ხო? ანუ კონტროლიც მნიშვნელოვანია, ცხადია, იქ-სადაც მნიშვნელოვანია, ყველგან არ არის ესეთი პრობლემა, მაგალითად პატარა სკოლები, სადაც ასე ვთქვათ, გარკვეული თემი არსებობს და სადაც ყველა ოჯახი ერთმანეთს იცნობს, ყველა ბავშვი ერთმანეთს იცნობს, სკოლამდეც შეიძლება იცნობდნენ ერთმანეთს, იქ შეიძლება არ იყოს ისეთი პრობლემები, როგორც სკოლებში, სადაც ათასობით ბავშვი სწავლობს და აქ უკვე მივიდივართ უკვე სტრუქტურულ მოწყობაზე, როცა უსაფრთხოებას პრობლემები ექნება სკოლებში, იმიტომ რომ თლიანად სისტემა არის ისე მოწყობილი, რომ ხელს უწყობს იმას, რომ მაგალითად ბავშვი დარჩეს ანონიმურად სკოლაში. ანუ მაგალითად სკოლაში შეიძლება იცნობდეს მას მხოლოდ მისი უშუალო მასწავლებელი, მაგრამ არ იცნობდეს სხვა მისი კლასის გარეთ არავინ და უნდადეს თავის დამკვიდრება. ანუ კონტროლი არის ცხადია სადღაც მნიშვნელოვანი, თუ ვიცით რომ მაგალითად ბავშვები სკოლის წინ დგანან გაკვეთილების დროს ან იგვიანებენ, ან მოაქვთ რაღაცა ისინი ნივთები, რომელიც არ უნდა მოიტანონ, იქ კონტროლი მნიშვნელოვანია, მაგრამ არის სხვა ტიპის უსაფრთხოება, რაც კონტროლი ვერ შორის, ხო? მაგალითად მასწავლებელი თუ არასათანადოდ ექცევა ბავშვებს, იქ ახლა ესე ყოველდღიური კონტროლი არ მუშაობს, ხო? გაკვეთილზე ვერ დააკვირდები მასწავლებელს ყოველდღე. დიდი მადლობა. პარტნიორ რევაზ, თქვენ როგორ ფიქრობთ ან კონფლიქტების გადაწყვეტა როგორ უნდა ხდებოდეს სკოლებში? მე სრულიად ვეთანხმები სიკოს და ამ საკითხშიც სწორად მანდატური არის ის ერთ-ერთი კომპონენტი, ერთ-ერთი მრავალთაგანი, რომელიც შეიძლება ზოგიერთი სკოლებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყოს და რაღაც გარკვეული საკითხები ჩვენ არ ვიცით, ხო, რომ ის პრევენციული ღონისძიებები, რომლებიც მათ გაატარეს, რას იკეთე მოქონდათ მათ ამ დროის განმავლობაში, ხო, ესეც მაინც და მაინც შესწავლილი არ არის, მაგრამ მანდატური არის ერთ-ერთი კონკრეტული კომპონენტი, რომელიც არის სკოლაში გარკვეულწილად აი ამ წესრიგზე პასუხისმგებელი და ჩემი აზრით ის უნდა იყოს სკოლის განუყოფელი ნაწილი და უნდა იმ თემის, იმ კულტურის ნაწილი იყოს, იმ შიდა სასკოლო კულტურის და იმ ღირებულებებს უნდა აღიარებდეს, რომელიც იმ სკოლაში არის და არ უნდა იყოს რაღაცა მექანიკურად ჩასმული ადამიანი, რომელიც რაღაცა გარესხეული არის და რომელიც იმ კულტურას ვერ ერგება, იმიტომ რომ რიგ შემთხვევებში შეიძლება ამან დამატებითი პლუს კონფლიქტები გამოიწვიოს. ამ ხრივ ხა მანდატურის საჭიროება რამდენად დამატებით არის, მე ეგეთი კვლევა ეხა დღეს არ მინახავს, სადმე რო იყოს. არა, კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ იმის, რა ქვია, კონტროლის გაძლიერება მხოლოდ ამ პრობლემას ვერ მოაგვარეს უსაფრთხო სკოლის, თუ არ არის სკოლაში კლიმატი ჯანსაღი, შიდა სასკოლო კულტურა, თუ მასწავლებლები და მოსწავლეები არ იზიარებენ სკოლის ღირებულებებს და ზოგად საკაცობრიო ღირებულებებს და აი იმ თანამედროვე ურთიერთობის მოდელებს, სადაც ჩაგვრა და ძალადობა
არის მიუღებელი. აი ასეთი ურთიერთობები თუ არა და ასეთი დამოკიდებულებები თუ არა სკოლაში, იქ რაც არ უნდა კამერები დავაყენოთ და მანდატურების არმია შევასიოთ, კონფლიქტები და ნუ მოკლედ უსაფრთხო გარემო ბავშვისთვის მაინც და კომფორტული გარემო ვერ შეიქმნება, იმიტომ რომ მარტო ის არ არის, მარტო კონტროლი და ის ასევე არის ძალიან მნიშვნელოვანი ფსიქიკური ის რა ქვია, უსაფრთხოება მოსწავლის, ხო, ფსიქოემოციური, იმიტომ რომ შეიძლება ძალადობა იყოს არა მარტო ფიზიკური, არამედ ფსიქოლოგიური ძალადობის ქვეშაც იყოს მოსწავლე, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, არანაკლებ მნიშვნელოვანი, იმიტომ შეიძლება დავამახინჯოთ ბავშვს. ბანაკია, რამდენად ახერხებს დღეს სკოლა მღირებულებების გაზიარებას მოსწავლეებისთვის, რაზეც ახლა ვისაუბრეთ, რომ მოსწავლეებს უნდა ჰქონდეთ იმის გაგება, რომ კონფლიქტი, ძალადობა მოაგვარონ სხვაგვარად და თავიდან აირიდონ ფიზიკური ძალადობა. პირველ რიგში მოგესალმებით, გმადლობთ მოწვევისთვის. მეც ვიზიარებ იმ აზრს, რაც აქ ჩემმა ორმა კოლეგამ ბრძანა. ესეთი განცდა მოგხომე ხანდახან, რომ საქართველოში კარგი ფიქრი კი იციან ხოლმე, მაგრამ მე ამის რეალიზების გზაზე დიდ სირთულეებს ვაწყდებით ჩვენ, სამწუხაროდ ყველაზე პროგრესული, ყველაზე თანამედროვე, ყველაზე მართებული იდეები ცოცხლობენ, მაგრამ ვერ რეალიზდებიან. ბევრი მიზეზის გამო. ერთი მხრივ ზოგიერთი მათ ან ვერ იზიარებს, მეორე მხრივ შეიძლება იზიარებდეს, მაგრამ ვერ ახორციელებდეს ამისი არც სათანადო კულტურა ჰქონდეს და არც კომპეტენცია. პირველ რიგში, რასაკურველია ჩვენ ყველამ ერთად უნდა ვთქვათ, რომ თვითონ სკოლა უნდა იყოს სახე იმისა, რასაც ჩვენ ყველანი ვასწავლით ბავშვებს. ასწავლო თავისუფლება, ასწავლო ტოლერანტობა, ასწავლო თანადგომა. ასწავლიან დღეს სკოლები ამას? ამას მეტნაკლებად ასწავლიან ხოლმე, ზოგი გულის შიგნიდან და ზოგი გულს გარეთ, მაგრამ ამის თეორიული ცოდნა მხოლოდ საკმარისი აბსოლუტურად არ არის. თქვენ შეიძლება რაღაც იცოდეთ, მაგრამ ამას არ აკეთებდეთ. შეიძლება მე გამოვიდე და დავიმსახურო 10 ქულა სამოქალაქო განათლების გაკვეთილზე და გამოვიდე ამ გაკვეთილიდან და დავჩაგრო ვიღაცა სხვა ადამიანი. ეს ორი სხვადასხვა რამ გახლავთ და ერთი რაც მინდა ვთქვა ის არის, რომ უსაფრთხოება გარედან კი არ მოდის. რასაკვირველია კონტროლით საჭიროა და რასაკვირველია გარე რეგულაციებიც არის საჭირო. მაგრამ ნამდვილი უსაფრთხოება მოდის ადამიანის გულიდან, ადამიანის გონებიდან და რაც არსებითია და რაც თავარია, მე სწორედ ამ აზრს ვიზიარებ და თქვენ კითხვასაც ამით ვპასუხებ. სწორედ ბავშვი უნდა აინთოს ეს ემპათია, თანადგომა, მეგობრული განწყობები, სიყვარული, სამყაროსი და ასე შემდეგ. ბუნებრივია სკოლაშიც უნდა მოხდეს. მე ყოველთვის ვამბობდი იმას, რომ არ ვიზიარებ იმ მოარულ აზრს, რომ აღზრდის სისტემა მანდამაინც საჭირო არ არის სკოლაში. ამნაირ რაღაცასაც გაიგონებდით წლების განმავლობაში ჩვენს ქვეყანაში. რა თქმა უნდა, ბავშვი უნდა აღიზარდოს, ახლა ტრივიალურ ჭეშმარიტებას ვლაპარაკობთ ჩვენ ოჯახშიც პირველ რიგში და შემდეგ სკოლაშიც. სკოლაში ეს შესაძლოა უფრო მეტად სისტემურად ხდებოდეს ვიდრე ოჯახში, იმიტომ რომ ბევრ მშობელს არ აქვს სათანადო კომპეტენცია და მხოლოდ ინტუიციით განსაზღვრავს რა იქნება მისი შვილისთვის კარგი სასწავლად, დასამახსოვრებლად და ცხოვრებაში გამოსაყენებლად და რა არა, მაგრამ სკოლა ამას კომპეტენტურად უნდა აკეთებდეს და რასაკვირველია, ცოდნის გადაცემასთან ერთად იქ უნდა აუცილებლად ისწავლებოდეს უნარებიც, უნდა ჩამოყალიბდეს ეს უნარები და უნდა ჩამოყალიბდეს ღირებულებათა სისტემა. რა არის ნამდვილი მოქალაქისთვის, ნამდვილი ადამიანისთვის აუცილებელი საიმედოდ, რომ ის საზოგადოებისა და საკუთარი თავის განვითარებას უწყობდეს ხელს და არ იქცეს საფრთხეთ მოყვასისთვის. დიდი მადლობა. ბატონო გია მახსენე სამოქალაქო განათლება ისწავლება ესაგანი სკოლაში, მაგრამ ხშირად ამას ასწავლიან მასწავლებლები, რომლებიც არიან სხვადასხვა ფობიებით შეპყრობილი, ასე ვთქვათ. ანუ უცნაურია, როგორ შეიძლება რომ ჰომოფობმა, ქსენოფობმა ბავშვებს ასწავლოს ტოლერანტობა, სოლიდარობა, ასეთი თემები, ხო? აი, როგორ შეიძლება რომ მივიღოთ კარგი
ერთი მასწავლებელი სკოლაში. საკმაოდ დახურულია ეს სფერო, მით უმეტეს ახლა ბოლო დროს ცვლილებების შემდეგ კიდევ უფრო გართულდა ახალი მასწავლებელი სკოლაში მოხვედრა, ხომ? აი რანაირად შეიძლება მივიღოთ აი ამ ახალი წესების ფონზე სკოლაში თანამედროვედ მოაზროვნე მასწავლებელი, რომელიც რეალურად გაიაზრებს იმ ღირებულებებს, რაზეც უნდა ილაპარაკოს გაკვეთილზე. კი ბატონო, მოგესალმებით. ცხადია, როდესაც ამ შეკითხვას სვამთ ხოლმე, პირველ რიგში ვიწყებთ საუბარს უმაღლეს განათლებაზე, ანუ ეს უნდა დაიწყოს როგორც მინიმუმ იქედან, როდესაც მომავალი მასწავლებლები შედიან აუდიტორიაში და იქ ყოველდღიურად უნდა ხდებოდეს მათთან ამ საკითხების აქცენტირება, თუმცა მე ასევე ძალიან დიდ მნიშვნელობას ვაქცევ განსაკუთრებით თუ სამოქალაქო განათლების და ღირებულებების თვალსაზრისით ვისაუბრებ, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს რა ღირებულებების წახალისება ხდება ყოველდღიურად სკოლის ხელმძღვანელის მიერ სკოლაში. აი ახლა თქვენ წინა შეკითხვა რაც დასვით, რამდენად ასწავლიანო მასწავლებლები ამას და საერთოდ სკოლა. მე ვფიქრობ, რომ ძალადობის პრობლემა რატომაც არსებობს ჩვენთან დღეს სკოლებში, ეს იმპლემენტაციის დონეზეც ჯერ არა ვართ მისული, უფრო დიდი პრობლემა გვაქვს, ჩვენ თვითონ არ გვაქვს, ნუ სკოლის მასწავლებლებს, მშობლებს და რახან ამ შემთხვევაში სკოლაზე ვსაუბრობთ, უფრო მეტად მასწავლებლებს და ადმინისტრაციაზე გავამახვილებ ყურადღებას, გააზრებული თუ რა არის ძალადობა და რა არის მისაღები ქცევა და რა არ არის მისაღები ქცევა და ცხადია, როდესაც ჩვენ არ ვიცით, რაზე უნდა ვიქონიოთ რეაგირება და რაზე არა, მაშინ უკვე საერთოდ მომდევნო ეტაპებზე ამ პრობლემის მოგვარების საუბარი მეტი. ამიტომაც მე რომ სკოლის ხელმძღვანელი ვიყო, მაგალითად, ძალიან დიდ ყურადღებას გავამახვილებთ იმაზე, რას მიიჩნევენ ეს მასწავლებლები ძალადობად. აი ბოლო ორი შემთხვევა ახლა, რაზეც იყო საუბარი, ორმა სკოლის დირექტორმა მათ სკოლაში არსებულ ძალადობაზე თქვა, რომ ეს მოხდა შემთხვევით, სიტყვა შემთხვევით ახსენა. ერთხელ მასწავლებელმა იძალა ბავშვზე და ერთხელ ერთმა ბავშვმა იძალა და მეორე ბავშვზე და უკვე აქედან ჩანდა ჩემი აზრით, რომ ეს იყო არასწორი აღქმა საკითხის, ანუ ძალადობა მოხდა, მაგრამ ეს არ აღვიქვით ძალადობად. სუქანას სიტყვას დაძახებას მაგალითად, პუშკინას და ასე შემდგომ ძალიან მარტივი რომ აღარ ვთქვათ ჩვენ ამაზე, რომ აღარ ვთქვა რაღაც უფრო სერიოზულ შემთხვევებში, უბრალოდ ეს არ აღიქმება პრობლემად და სკოლის დირექტორმაც უნდა მიაქციოს ამას ყურადღება და ყოველდღე მოხდეს პირველ რიგში მასწავლებლებისთვის ხაზგასმა იმის, რომ აი ეს კონკრეტული შემთხვევები რაც დაფიქსირდა არის ძალადობა და შემდგომ ცხადია კონკრეტული მექანიზმების შეთავაზება მასწავლებლებისთვის და მე უზრუნველყოფა იმის, რომ ყველა მასწავლებელი ერთნაირ რეაგირებას მოახდენს მსგავს შემთხვევებზე და ეს არ იქნება იმის მიხედვით, რომელი მასწავლებელი უფრო მორალურია, რომელი მასწავლებელი უფრო პრინციპულია, ამაზე ეს არ უნდა იყოს დამოკიდებული, თანმიმდევრული და ერთიანი მიდგომა უნდა ჰქონდეს სკოლას. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ აი ყველამ თავის საქმე იქ უნდა გააკეთოს, სადაც არის სკოლის დირექტორმა სკოლაში უნდა შეუწყოს ამას, აი სკოლის დონეზე, არ ვიცი, პროფესიული განვითარება თუ რაც შეიძლება ამას დავარქვათ, მომავალ მასწავლებლებთან პროფესურამ უნდა იმუშაოს, მაგრამ ფაქტია, რომ ამ საკითხების აქცენტირება ყველგან და ყველა კონტექსტში უნდა მოხდეს. ბატონო სიმონ, დაიწყო მასწავლებლების შეფასება, ველოდებოდით, რომ მასწავლებლები ისინი, რომლებიც ვერ ჩააბარებდნენ გამოცდებს, ჩანაცვლდებოდნენ იმ მასწავლებლებით, რომლებიც ამას შეძლებდნენ. ეს პროცესი უნდა გაგრძელებულიყო, მაგრამ ნახეთ, რომ წინა მინისტრის პერიოდში შეიცვალა, ცვლილებები მივიღეთ და ფაქტიურად ისე გამოდის, რომ მასწავლებელი ყველა შემთხვევაში რჩება სკოლაში. ტრეინინგებს გაივლის, სხვადასხვა გზით მოაგროვებს იმ კრედიტებს და ნარჩუნდება სკოლაში. როგორ შეიძლება რომ ეს ამ მასწავლებლების კვალიფიკაცია ავამაღლოთ, ან ახალი კვალიფიციური მასწავლებლები მოხვდნენ სკოლაში? ასეთ დახურულ სისტემაში. ისევე როგორც საზოგადოებაში, მასწავლებლებშიც არის არაერთგვაროვანი დამოკიდებულებები გარკვეული მოვლენების მიმართ. ანუ ჩვენ ისე არ უნდა წარმოვიდგინოთ, რომ ყველა მასწავლებელი ან რაღაცა კონსერვატიული შეხედულებების არის, ან რაღაცა ძალადობის მომხრე, ან პირიქით ყველა. და ეს დროც არასდროს არ იქნება, როდესაც ყველა ერთ ჯგუფზე იქნება და ყველა ერთი და იგივე ღირებულებები იქნება და ასე შემდეგ. ანუ ყოველთვის იარსებებენ მასწავლებლები, რომლებიც რაღაცებს აკეთებენ მიუხედავად იმისა, რომ არ ჯერათ. ანუ ეს ფილოსოფიაში ასეა და ჯერ ისეთ განათლების სისტემა, სადაც ყველას ერთი და იგივე რამის ჯერა, ესეთი რაღაც არ არსებობს. მაგრამ პრობლემა არის ის თუ რა არის წარმართველი, ხო? ანუ ვინ, ასე ვთქვათ, ქმნის ამინს სკოლაში. თუ ზოგად კულტურას აყალიბებენ ის ადამიანები, რომლებიც არიან პროგრესულები, რომლებიც ზრუნავენ ბავშვებზე, რომლებიც ზრუნავენ
არა მხოლოდ სკოლის ტერიტორიაზე, არამედ სკოლის გარეთაც ამ ბავშვებზე სწორებენ ეს თქო ზრუნავენ იმაზე, რომ სწორი ღირებულებები განუვითარონ, თან ხანდახან წავიდნენ იმაზეც კი, რომ მშობლების ღირებულებების წინააღმდეგ წავიდნენ და ეს გამბედაობა ეყოთ, ხომ? და ეს არის მნიშვნელოვანი. ეს არ უნდა იყოს დამოკიდებული ცხადია ინდივიდების გმირობაზე, ეს უნდა იყოს სისტემის ნაწილი, ანუ სისტემა ხელს უნდა უწყობდეს მაღალი პროფესიონალიზმის მქონე ადამიანებს და მათ უნდა ესენი უნდა წარმართავდნენ ამ სკოლის კულტურის ჩამოყალიბებას. ახლა როგორ შეიძლება ამის გაკეთება, ხო? ანუ არ არის აუცილებელი რომ ყველა მასწავლებელი გამოცვალოთ, ან დიდი ნაწილი გამოცვალოთ იმისთვის, რომ რაღაც შეიცვალოს. თავარია რომ მასწავლებლებმა დაინახონ, როდის აქვთ მათ მხარდაჭერა საზოგადოებისგან. ხო, ანუ ჩვენ დავინახეთ, რომ ერთი და იგივე მასწავლებლები, რომლებიც თქვა 80-იან წლებში რაღაცა თქვა გადაგებდნენ იმას, რომ აუცილებლად დაინგრევა კაპიტალიზმი და აუცილებლად გაიმარჯვებს სოციალიზმი, ზოგ გადაერთენ იმაზე, რომ საუბრობდნენ, რომ აუცილებელია, რომ რაღაცა ეროვნული მთავრობები მოვიდნენ ხელისუფლებაში და განვითარდეს ეროვნული ღირებულებები, როცა მაშინ მანამდე საუბარი იყო რაღაცა გლობალურ სოციალიზმის გამარჯვებაზე და ასე შემდეგ. და შემდეგ დავინახეთ, რომ ესეც შეიცვალა, ანუ ეს რიტორიკას. ერთი იგივე ადამიანები ცვლიდნენ საკუთარ დამოკიდებულებებს, იქიდან გამომდინარე თუ რა დაკვეთა ჰქონდათ საზოგადოებისგან და მნიშვნელოვანია ეს დაკვეთა იყოს მკაფიო, ხო, საზოგადოებამ მოუწოდოს მასწავლებლებს, რომ მაგალითად რასაც ქეთი ამბობდა, ხო, რომ თუ ხედავთ, რომ ვიღაცას დაცინიან, ეს დაცინო არის დაუშვებელი, ანუ რაც არ უნდა სიყვარულით დაცინოდეს ვიღაცას და ხანდახან ესეც გონიათ ხოლმე, რომ რაღაცა დავარქმევთ სახელს რაღაცას, ხო, ამასიანთ ერთი აღწერდა, როგორ ეძახდნენ ბავშვს ბარივაითას, ასე ვთქვა. რაც ძალიან სასცილოა ერთი მხრივ, ხო, მაგრამ რატო ეძახდნენ, ხო, ამას რომ დავაკვირდეთ, შეიძლება ეს გახდეს ამ ბავშვის კომპლექსების წყარო. მაგრამ ხო და ანუ საზოგადოება თუ უფრო და უფრო ხშირად საუბრობს ამაზე და ანუ მასწავლებლების დიდი ნაწილი რეაგირებს ასეთ შეკვეთებზე, ხო? მაგრამ მეორე არის კიდევ, ანუ ერთ-ერთი დაკვეთა, მეორე არის ძალაუფლებას ვის ვაძლევთ, ანუ მასწავლებლებს მაგალითად ყველას თანაბარ ძალაუფლებას ვაძლევთ, ვინც რაღაც ტექნიკურ რაღაცა მოთხოვნებს აკმაყოფილებს სახელმწიფოს თუ თქვათ საზოგადოებაც ერთვება იმის განსაზღვრაში, ვინ უნდა იყოს უფრო მეტად დაფასებული სკოლაში და ვინ არა, ხო, სასკოლო საზოგადოება. ან თქვათ სკოლის ხელმძღვანელის როლი რა არის, ხო, ახლა დღევანდელ სისტემაში სკოლის ხელმძღვანელს პრინციპში არც არავინ არ ეკითხება დაწინაურდება თუ არა მასწავლებელი, თუ უნდა ისეთი მასწავლებელი დაწინაურდება, რომელსაც შეიძლება სულაც არ აქვს რაღაცა მორალური ღირებულებები, მაგალითად მასწავლებელი, რომელიც თქვათ იტყუება ყოველდღე, შეიძლება დღევანდელ რაღაცა სახელმწიფოს მოთხოვნებს აკმაყოფილებდეს მშვენივრად, იმიტომ რომ მოტყუება ეხმარება კიდეც, რომ სწრაფად გადალახოს რაღაც ბარიერები, მაგალითად მოიტყუოს რომ დაწერა პროექტი, მოიტყუოს რომ განახორციელა რაღაცა რაღაცა შექმნა თქვათ კლუბი და სინამდვილეში ეს კლუბი შეიძლება არ ფუნქციონირებს. ანუ რაც უფრო მეც მოიტყუება დღეს სისტემაში სკოლის დონე, მით უფრო დიდი შანსი აქვს რომ წინ წაიწიოს. შეიძლება ფუნქციონირებდეს კიდეც, მაგრამ ჯობს რომ არ ფუნქციონირებდეს. ხო, ასეთი ვითარებაც არის. ხო, ესეთ კლუბებიც არსებობს, რომელიც ჯობია, ანუ შექმნილია რაღაც მიზნით და თავად ფორმა ეძინაღდება იმ მიზანს, ხო? მაგალითად, რაც მე იყო პილარ სკოლაში, სადაც ასე თქვა დიდი ზარზმით წარმოგიდგინეს ანტიმეცნიერული კლუბი მეცნიერების შესახებ. ანუ მაგალითად კლუბი იმ შესახებ, როგორ შექმნა ღმერთმა სამყარო და როგორ მეცნიერულად მსჯელობენ ამის შესახებ. ანუ რეალურად ქონათ რელიგიური კლუბი, ეძახდნენ მეცნიერულ კლუბს და ასწავლიდნენ ფსევდომეცნიერულ იდეებს. ანუ არეული იყო ეს ყველაფერი ერთმანეთში. მაგრამ თან ბედნიერი იყო ყველა ამ სკოლაში ერთი-ორი დამკვირვებლის გარდა და ისინი გაოცებულები უყურებდნენ იმას, თუ რატო არ მოგწონდა ის რასაც ლაპარაკობდნენ და როგორც ლაპარაკობდნენ. ესე რომ ეს პრობლემაც არის, ხო, ცხადია, ანუ საზოგადოებრივი დაკვეთებიც მრავალფეროვანია და სკოლა არის ამ დაკვეთებს შორის გაჩერილი და მასწავლებელს უწევს უპასუხოს სახელმწიფოს დაკვეთას, მე მშობლების დაკვეთას, იქ რაღაც მედიიდან მოსულ დაკვეთას, თქვათ სხვა ინსტიტუციიდან მოსულ დაკვეთებს, მაგალითად უნივერსიტეტი რას ეუბნება, შეიძლება სხვა იყოს და თქვათ რაღაც რელიგიური თემი რას ეუბნება, ის შეიძლება სხვა იყოს. და მასწავლებელს უწევს რაღაცნაირად ჟონგლირება ამ დაკვეთებით და ხან რას ირჩევს რა სიტუაციაში და ხან რას. თავარია ძალიან არ დაზარალდეს ისე გამოვიდეს ამ პროცესებიდან. უკვე თვითგადარჩენაზე არის. ეს ქართულ მასწავლებელზე არ არის საუბარი, ზოგადად მასწავლებელი მთელ სოფლიოში ამ დილემების ქვეშ არის, რომ თქვა თუ მშობლების ნაწილს არასდროს არ ჯერა
იმისი რომ მაგალითად სკოლამ შეიძლება უკეთესად აღზარდოს მისი შვილი ვიდრე თვითონ ზრდიან ხო მაგალითად შეიძლება სკოლაში მაგალითად არის მთელი თემები რომლებიც თვლიან რომ სკოლაში ბავშვის მიყვანით ის ბავშვი გადაგვარდება მაგალითად დაკარგავს პატივისცემას იმ იერარქიის რაც ამ თემში არსებობს ხო რომ მაგალითად საქართველოს სკოლებში მიღებულია დისკუსია უმცროსებს და უფროსებს შორის მაგრამ მაგალითად ზოგიერთ თემში საქართველოში დაუშვებელია რომ უფროს ადამიანს შეიპასუხო. ანუ საერთოდ აზრი წარმოთქვა. ან ზოგიერთ თემში დაუშვებელია რომ ქალი თქოთ ეწინააღმდეგებოდეს კაცს. მაგრამ სკოლა მაინც ასწავლის ამას და შეიძლება ოჯახებს და სკოლას შორის იყოს მნიშვნელოვანი საზღვარი. ეს სისტემა რომ უფრო გახსნილი იყოს, მეტი კონკურენცია იყოს, რომ მასწავლებელს ჰქონდეს იმის შიში, რომ მან შეიძლება დაკარგოს ეს სამსახური და ეს არ არის მუდმივი. ეს არ შეუწყობდა ხელს იმას, რომ ისინი მეტად მოწადინებული ყოფილიყვნენ, რომ განვითარებულიყო. ეს მნიშვნელოვნად ასე არის, იმიტომ რომ ჩვენ ვამბობთ, რომ საქართველოში არის რეგულირებადი პროფესია, დიდ მნიშვნელობას ვანიჭებთ. და მოღონ ვარეგულირებთ მის გარშემო სიტუაციას, ვართულებთ მაგალითად მასწავლებლების პროფესიაში შესვლას და იქ ჩანაცვლებას არ ვახდენთ. ანუ იქ დარჩენას და გამტკიცებას, იქ უწყობთ ხელს ესე იგი შენარჩუნებას და გარედან ვქნით ისეთ სისტემას, რომელშიც ძალიან რთულია რომ მოხდეს სკოლაში და გამოდის რომ ესე იგი ჩვენ ვართ ორიენტირებული იმაზე, რომ მაქსიმალურად შევინარჩუნოთ ის კორპუსი მასწავლებლების, რომელიც ყავს და რომელიც ესე იგი როგორც კვლევები აჩვენებს, როგორც სხვა შეფასებები და ასე შემდეგ აჩვენებს მნიშვნელოვანი პრობლემების წინაშე დგას თვითონ ეს კორპუსი. რატომ ხდება ასე? ეს უკავშირდება ეს არის პოლიტიკური დღის წესრიგის ნაწილიც არის. მეორე საკითხია რომ ეს არ არის თანმიმდევრული. ანუ განაწყენება არ უნდა მასწავლებლებს. ხო, ეს არის, რა თქმა უნდა, იმიტომ ჩვენ ხედავთ რომ წინა საარჩევნო პერიოდში როგორი ეს რევერანსული პოლიტიკა მიდის მასწავლებლების მიმართ და როგორ ეფერებიან ამ მასწავლებლებს და როგორ ეუბნებიან რომ და ნუ ეს ჩემი აზრით არასწორი არის, იმიტომ რომ ეს არ არის თანმიმდევრული პოლიტიკა, ეს არ არის ერთიანი ხედვა მასწავლებლების კორპუსის განვითარების, იმიტომ რომ ჩვენ რეალურად ვიღებთ იმას, რომ ახალ კადრებს, ესე იგი ინტერესსაც არ უჩენთ ადამიანებს, რომ ამ მიმართულებით წავიდნენ, იმიტომ რომ რეალურად სერიოზული ბარიერები უნდა გადალახოს ახალგაზრდა ადამიანმა იმისთვის, რომ გახდეს მასწავლებელი და მოიპოვოს მასწავლებლის უფლება და როგორც კი მოიპოვებს ამ უფლებას, შეიძლება ადგილიც არ დახვდეს იმ სკოლაში, იმიტომ რომ იქ არიან ადამიანები გამაგრებულები, რომლებიც რიგ შემთხვევაში შეიძლება არც არიან მასწავლებლები, უბრალოდ მასწავლებლის პოზიციაზე მუშაობენ და სწორედ ეს ქმნის აი მარაჯანსა გარემოსაც, როდესაც გარკვეული ის საკითხები, რომ ის ღირებულებები, ის მიდგომები, დამოკიდებულებები თვისებრივ რადიკალურად არის განსხვავებული, რომელსაც თვითონ დეკლარირებს მასწავლებელი და სხვანაირად იქცევა, ხო? ამის თანახმის შემდეგ ბავშვსაც უჩნდება წინააღმდეგობის გრძნობა და მე მასაც ვერ მოსთხოვ. ანუ ის მასწავლებლები უნდა იყვნენ მაგალითად, მასწავლებელი არის დღევანდელ ჩვენ განათლების სისტემა, ისე არის მოწყობილი, რომ საკვანძო ფიგურა არის მასწავლებელი და სკოლის ადმინისტრაცია. სკოლის ადმინისტრაციას მაგალითად არ აქვს ბერკეტი, რომ გუნდი შეკრას მაგალითად ისეთი მასწავლებლების, რომლებიც იმ ღირებულებებს იზიარებენ, რომლებიც მათი სკოლისთვის არის მნიშვნელოვანი. ამის ბერკეტები არ აქვს, ხო? და ანუ რაც გვაქვს ჩვენ იმ წიაღში გვინდა რომ რაღაცა გარედან რაღაცები შევცვალოთ და გვინდა რომ აი ამ გარე ცვლილებებით შიგნით რაღაცა პოზიტიური შედეგები მივიღოთ. ვერ მივიღებთ ამ შედეგებს, იმიტომ რომ რეალურად რაც არ უნდა ვატრენინგოთ ადამიანები, რაც არ უნდა გარშემო, რაც უნდა გავარემონტოთ შენობა სიტყვაზე ვამბობ, ან შევცვალოთ სახელმძღვანელოები და ასე შემდეგ. ხო, ეს ღირებულებით საკითხი და დამოკიდებულება მისი თუ არ შეიცვალა და მეთოდები თუ არ შეიცვალა, ხო? არაფერი არ გამოვიდა. რეალურად ეს იქნება დაკარგული. ამიტომ მე იმასაც არ ვამბობ, სიკომ სწორედ აღნიშნა, რომ ძალიან ბევრი კარგი მასწავლებელიც ყავს, ხო? ჩვენ ახლა ეროვნული ჯილდო დავაარსეთ და იქ ძალიან ბევრი საინტერესო აპლიკაცია შემოვიდა და მართლა ძალიან კარგი მასწავლებელი, მაგრამ ის ნაწილი მასწავლებლების, რომლებიც მართლა ჩვენ ხედავთ და მოსწავლეებიც ხედავენ და არიან არაპროფესიონალები, ის ადამიანები უნდა ჩანაცვლდნენ, იმიტომ რომ რეალურად ეს ადამიანები პრესტის მასწავლებლის პროფესიასაც პრესტიჟულობასაც უქმნიან საფრთხეს, იმიტომ რომ ჩვენ პოზიტიურზე უფრო ნაკლებს ვაპარაკობთ, ვიდრე ნეგატივზე. ხო, იმიტომ რომ ცუდ მასწავლებელზე უფრო მეტი გვესმის ჩვენ, ვიდრე კარგ მასწავლებლებზე. სამწუხაროდ, აი ამ ჯილდოს დაწესების ერთ-ერთი მიზანი ეგეც იყო, რომ მეტი კარგებზეც ბევრი ვილაპარაკოთ, მაგრამ ყველა ვარიანტი სახელმწიფო უნდა იყოს მოწოდებული იმისთვის, რომ მიუხედავად იმისა, როგორი პოლიტიკური დღის წესრიგი ექნება, მათ არჩევნები ექნება თუ სხვა და სხვა, მოსწავლეების ინტერესი თავიანთი მოქალაქეების 555
ხო 9 მილიონი სხვა მერყეობს ეს რაოდენობა, ну დაახლოებით 9 მილიონი მოსწავლეების და მათი ოჯახების ინტერესები სახელმწიფოსთვის გაცილებით უფრო მნიშვნელოვანი უნდა იყოს, ვიდრე იმ ადამიანების ინტერესები, რომლებიც ამ 9 მილიონს ემსახურება, ხო? უნდა ისეთი სერვისი მივაწოდოთ ამ ადამიანებს, ამ ბავშვებს, რომ შესაბამისი შედეგი მივიღოთ და თუ ეს იცით რა, ეს დამოკიდებულება იცვლება, აი ხა იტყვიან რომ აი მოდით კი ბატონო ესე ჩავანაცვლებ, ჩანაცვლების პოლიტიკას გადავოთ, მოახერხდება არჩევნები, მე ისევ გადადიან ფერებაზე და მე არ ვამბობ რომ რაღაცა ისეთი ხისტი და რადიკალური ნაბიჯები უნდა გადაიდგას, მაგრამ ესე ჩვეულებრივი რაღაც რომ ცვლა უნდა იყოს, სულაც რომ ძალიან მაგარი მასწავლებელი იყოს, როდესღაც ხო უნდა წავიდეს ეს მასწავლებელი სახში, არა რომ ახალი მოვიდეს. ხო საპენსიო პენსიის არსი მარტო ის კი არ არის რომ ადამიანი მაგალითად 65 წლის ასაკში უძლურია და სახში უნდა წავიდეს. არა, ისიც არის რომ ახალ თაობასაც უნდა მისცეს. ეხლა ჩვენ თუ გაუთავებლად გავზდით და გავწერათ და შევინარჩუნებთ ამ ადამიანებს, ამ ახალ თაობას რას უშვებით, რომლებსაც სურვილი აქვს და ვერ შედიან სკოლაში, იმიტომ რომ რეალურად ადგილიც არ არის. ძალიან დიდი მადლობა. ბატონო, რა არის მიზეზი იმის, რომ განათლების სისტემა, სკოლები ვერ ხდებიან თანამედროვეები? ანუ სწავლების მეთოდები, მიდგომა, ინფრასტრუქტურა, ყველაფერი რჩება უცვლელი თაობების ცვლების მიუხედავად. რა არის ამის მიზეზი? აქაც პოლიტიკური ნებაა, თუ კიდევ რამე სხვა მიზეზია? ეცეთ რა, ჩვენ ყოველთვის გვიყვარს ხოლმე მიზეზების მოძებნა ჩვენ გარეთ. ყველა და ყველაფერი შეგვიძლია დავადანაშაულოთ გარდა საკუთარი თავისა. ყოველთვის ბჯეროდა და ახლაც წამს მე მაგალითად, რომ ეს არის პერსონალური პასუხისმგებლობა. მე არ განვითარდები, იმიტომ რომ სახელმწიფო ხელს არ მიწყობს, ეს არის ბითური განცხადება, არასწორი განცხადება და ეს არის მთავარი მიზეზი მე რომ მკითხოს კაცმა. ადამიანებს როგორც ჩანს, მაინც და მაინც არ სჭირდებათ განვითარება, ეს ერთი. საერთოდ როგორ არ სჭირდებათ, მაგრამ ჩვენ გვაქვს ისეთი სისტემა, სადაც მანდამაინც დიდ აუცილებლობას ამისას ვერ გრძნობენ. ამ დროს ვის გულისხმობთ ადამიანის სკოლის დირექტორს? ძალიან ბევრ ადამიანს გულისხმობ. ჩემ და სამწუხაროდ გულისხმობ ძალიან ბევრ ადამიანს. არსებობს კვლევები, რომელიც ადასტურებს, რომ საქართველოს მასწავლებელთა კორპუსის დაახლოებით 80% თუ მეტი არა, არ მიიჩნევს საჭიროდ პროფესიულ განვითარებას. ისინი აცხადებენ გამოკითხვების დროს, ძალიან ბევრი ადამიანი აცხადებს, რომ მან ძალიან კარგად იცის, როგორ ასწავლოს ბავშვის პროგრამა, რაც არის ასე ვთქვათ გაცხადებული და მას არ სჭირდება ამისთვის რაღაცა ზედმეტი აქტიურობა. ეს არის კატასტროფა და ეს არის ერთ-ერთი სერიოზული მიზეზი იმისა, რომ მაგალითად მასწავლებელთა სერტიფიცირების დროს, გამოცდების დროს, უფრო სწორად, რიგი მიმართულებებით ჩვენ ვაჩვენეთ უკიდურესად დაბალი მაჩვენებლები. მე ახლა ვცდილობ, რომ ძალიან კორექტულად ვისაუბრო, სხვა შემთხვევაში ეს არის, რა თქმა უნდა, და ახლაც არის საგანგაშო მაჩვენებელი. მე ყოველთვის მქონდა ასეთი კითხვა. ვინ არის პასუხისმგებელი საქართველოში იმაზე, რომ ქართულ სკოლებში მუშაობდნენ ცუდი მასწავლებლები? სულ ვამბობ და ახლაც ვიტყვი, რომ რა თქმა უნდა, კარგი მასწავლებლებიც გვყავთ, ეს თუ არ დააყოლე იმ წუთას დაგაბრალებენ, რომ ესე ვერ იტან მასწავლებლებს დასანახად. ძალიან მიყვარს ეს პროფესია და ყველა კარგ მასწავლებელს, საშუალო მასწავლებელსაც ძალიან დიდ პატივს ვცემ, მაგრამ ცუდ მასწავლებელს პატივს არ ვცემ და მინდა ეს საჯაროდ თქვა კიდევ ერთხელ. კითხვა მქონდა ასეთი. ვინ არის პასუხისმგებელი ამაზე? აგერ ეს სისტემა შეიქმნა და ყოველთვის ვამდი განხილვებზე, ბატონო რეზო აგერ დამეთანხმება, მინისტრის თანდასწრებითაც დამისვამს ეს კითხვა, რომ კი, მაგრამ ეს სისტემა თუ არ დაარქმევს სახელს, მასწავლებელს, აბა ვინ უნდა დაარქვას მაშინ სახელი? მე მაშინ ვიღებდი ასეთ პასუხს, რომ ეს უნდა გააკეთოს სკოლის ადმინისტრაციამ. სკოლის ადმინისტრაციას კი ძალიან ხშირ შემთხვევებში შესაბამისი ბერკეტები არ აქვს ამის გასაკეთებლად და გვაქვს მე ასეთი სისტემა, როგორიც გვაქვს. პროფესიაში შესვლის სქემა გავაკეთეთ, დავწერეთ და პროფესიიდან გასვლის სქემა არ არსებობს. არავინ არ მიდის იქიდან და ბოლოს განუცხადეს კიდეც ამ მასწავლებლებს, რომ თქვენ ვერავინ ვერ შეგეხებათ.
ეს ყველაფერი ხდება ბავშვების ხარჯზე და თუ ჩვენი საზოგადოება ასეთ არჩევანს აკეთებს და ჩვენი სახელმწიფოც ასეთ არჩევანს აკეთებს ყოველი არჩევნების წინ სხვათა შორის რომ ბავშვები ჯერ აურჩევლები არ არიან მათ არ შეუძლიათ ასე აქტიურად დააყენონ ეს საკითხები და ვისაც ხმა აქვს ჯობია მოდი იმათ გაუფრთხილდეთ ამ საკითხს არაშველება მაშინ არასდროს მე მაგანცდა ახლა რომ ჩვენი საზოგადოების ძალიან კარგი ნაწილი, განვითარებადი ნაწილი, ახალგაზრდობა არის სკოლის მიღმა. და ასევე განცდა მაქვს კი არა და ზუსტად ვიცი, რომ უამრავი მასწავლებელი არის ჩვენ სკოლაში, რომელიც ამ პროფესიას უბრალოდ არ წყვენს. ამიტომ ამას ჩვენ პირდაპირ ასე სახელი უნდა დავარქვათ და არ უნდა მოეთი ამას. პირდაპირ უნდა ვთქვათ, რა გვჭირს, სწორი დიაგნოზი დავსვათ და მე მივიღოთ შესაბამისი გადაწყვეტილებები და ბოლოს ესეც მინდა ვთქვა, რომ ისეთი ანაზღაურება აქვს ამ მასწავლებელს ძალიან ბევრი აპროტესტებს ამას. არა და მასწავლებელს სკოლიდან ვერ გაუშვებ რა ასეთი მიჯაჭვულობა ახლავს. ჩვენ ძალიან კარგად ვიცით ეს, იქ რაღაცა კერძო პრაქტიკაა და ასე და ასე. შემდეგ, მაგრამ უცნაური ამბავი არის ძალიან რომ მაგალითად ჩვენ გვეუბნებიან რომ ამ მასწავლებელთა კორპუსით ასეთი ინფრასტრუქტურით როგორც ჩვენ გვაქვს ასეთი საზოგადოებრივი მენტალობით, როგორც დღეს არის საქართველოში და 20-ჯერ, 30-ჯერ უფრო ნაკლები დაფინანსებით, ვიდრე არის წამყვან საგანმანათლებლო ქვეყნებში, ჩვენ უნდა კონკურენცია გავუწიოთ აი ამ ქვეყნებს სწორედ. ეს არის პრინციპულად შეუძლებელი მისია ერთ ფილმს თუ დავესესხებით ჩვენა და ეს ჩვენმა საზოგადოებამ ძალიან კარგად უნდა იცოდეს. ჩვენ ზუსტად ისეთი განათლების სისტემა გვაქვს, როგორიც ჩვენ შევქმნით. ფული არ მივეცით საკმარისი, ცუდ მასწავლებელს არ დავარქვით ცუდი მასწავლებელი და ძალიან გვინდა რომ ჩვენი მოწაფეები სჯობდნენ სხვებს. თუმცა ბიუჯეტში განათლების სამინისტრო ყოველთვის არის მეორე-მესამე პოზიციაზე, ხო? მეორე-მესამე პოზიციაზე არის, მაგრამ თვითონ სისტემა არის ძალიან დიდი. ჩვენ თუ ვიანგარიშებთ, მაგალითად, ესე არ იანგარიშება, ხა ძალიან მოცულობითია სისტემა და იმიტომ არის მეორე ადგილზე აბსოლუტური მაჩვენებლებით, მაგრამ ხა რო ვიანგარიშებთ, მაგალითად, ზოგად განათლებაზე, კლიენტში და პროდუქტთან მიმართებაში რამდენი იხარჯება, ხო, ნახავთ, რომ მთელი და ევროპის საშუალოზე გაცილებით დაბალი ვართ და თუნდაც აღმოსავლეთ ევროპაზეც დაბალი მაჩვენებელი გვაქვს. მე არ ვამბობ, რომ ეს უსასრულო ზრდა ბიუჯეტის ამას პირდაპირ პროპორციული იქნება ხარისხის, მაგრამ გარკვეულწილად აი იმ საშუალომდე მისვლა ნამდვილად პირდაპირ ხარისხზე მოქმედებს, მაგრამ ამას თანდები სისტემები ჭირდება. ჩვენ თუ ავიღებთ და გავუზდით იმ მასწავლებელს, რომელიც ვერასრულებს თავის მოვალეობას ხეირიანად, ხო და კიდე უფრო დავამაგრებთ იქა და კიდე უფრო მეტ სურვილს გაუჩენთ, რომ იქიდან არ წავიდეს, ხო? ესეც არ იქნება ეფექტიანი გადაწყვეტილება. ამას უნდა, ამიტომ განათლების სისტემა არის სისტემა ურთიერთდამოკიდებული რგოლებისგან. შენგარი იქ ერთი რაღაცის გამოსწორებით მთლიან სისტემას მაინც ვერ შველი, იმიტომ რომ სხვა რგოლები ჭედავს მე ამის ამ მექანიზმს და ამიტომა საჭირო რომ ყველა მიმართულებით უნდა სამწუხაროდ ძალიან რთული სისტემაა და ასეთი კომპლექსური მიდგომაა საერთოდ. შეხვდნენ ერთმანეთს რეზოს ამბავი რომ შევაჯამოთ, ესე იგი, ამაზე ბევრჯერ გვისაუბრია, სადმე ერთმანეთს უნდა შეხვდეს საქართველოში ფული, ჭკუა და პასუხისმგებლობა. მარტო ერთი ან მარტო მეორე ან მარტო მესამე ამ საქმეს არ შველის. არც ორი შველის ამ სამიდან. სამივე ერთადაა საჭირო. დიდი მადლობა. დიახ. ხო, მე საჭიროს მინდა დავამატო მაინც აი ამ ბიუჯეტის საკითხს და ასევე მასწავლებლების სკოლიდან გაშვების საკითხს ჯერ ეგერთი მაინც ვფიქრობ მე რომ იმ ბიუჯეტის ფარგლებშიც რაც არსებობს არ მგონია რომ ეს იყოს ყველაზე ეფექტური ხარჯვა და ამავდროულად არ მგონია რომ დღეს პრინციპში სახელმწიფოს აქვს უფლება რომ რომელიმე მასწავლებელი სკოლიდან გაუშვას. ერთი რომ ხელფასები რა თქმა უნდა ცხადი არის დაბალი, მაგრამ ყველაზე მეც ალბათ მე ვფიქრობ მაინც რაც სახელმწიფო ცოდავს მასწავლებლების წინაშე არის ის რომ მატერიალურად აქვს ძალიან მცირე რესურსი იმისთვის რომ ჩატარონ ეფექტური გაკვეთილება. თუ შეიძლება რომ მითხრა. აი მასწავლებლის არაკვალიფიციური მასწავლებლის სკოლიდან გაშვების უფლება სახელმწიფოს არ აქვსო ჩემი აზრითო წეღან ბრძანა. ანუ არ აქვს ისეთი. ვის აქვს ეს უფლება და უნდა არსებობდეს თუ არა? ეს უფლება უნდა ჰქონდეს სახელმწიფოს, ეს უფლება უნდა ჰქონდეს, ანუ იმ პოლიტიკით, რასაც ის შეიმუშავებს, ცხადია, მაგრამ პირველ რიგში სახელმწიფოს უნდა ჰქონდეს პასუხისმგებლობა, რომ მასწავლებელს მისცეს ყველანაირი პირობა იმის, რომ მან კარგად იმუშაოს და თუ არ იმუშავებს, შემდგომ ცხადია უნდა დადგეს მასწავლებლის პასუხისმგებლობის საკითხი. აი მაგალითად ერთი
დირექტორს რომ ვკითხოთ, რომელსაც უნდა 10 მასწავლებელი გაუშვოს სკოლიდან. აი მე მას მაგალითად შევეკითხებოდი, რომ თქვენ რა გააკეთეთ იმისთვის, კონკრეტულად თქვენ, რომ ამ 10 მასწავლებლიდან თუნდაც 2 ყოფილიყო უფრო ეფექტური მასწავლებელი, იმიტომ რომ ხშირად მგონია, რომ უფრო მეტად პრეტენზიებიც არის ხოლმე მასწავლებლების მიმართ, ვიდრე მათი მხარდაჭერა იმისთვის, რომ ისინი გახდნენ უკეთესი მასწავლებლები. კი, მაგრამ მასწავლებლებსაც აქვთ სხვადასხვანაირი საჭიროებები, ამიტომაც არის სკოლის დირექტორი, თუმცა სკოლის დირექტორზე მეტად კიდევ საუბარი არის იმაზე, იმ რესურსებზე, რაც შეიძლება, მით უმეტეს ჩვენაერ პატარა ქვეყანაში შეიქმნას ცენტრალიზებულად, ახლა ბევრს არ უყვარს ხოლმე ეს სიტყვა, მაგრამ აი სულ ყოველთვის ვამბობ, გაოცებული დავრჩი, როდესაც ერთ-ერთ კერძო სკოლაში, როცა მუშაობდი ადმინისტრაციაში, გამოვიწერეთ ინგლისიდან მათემატიკის პროგრამა და ამ პროგრამაში გაწერილი იყო მასწავლებლებისთვის ყველა გაკვეთილი, ოღონდ ცხადია იქ იყო არჩევანი, ერთი და იგივე თემატიკაზე სხვადასხვა სირთულის აქტივობები და მასწავლებელს ჰქონდა ძალიან კონკრეტული გაიდი, როგორ უნდა ჩაეტარებინა გაკვეთილი, ცხადია არჩევანიც იყო იქ მისი მოსწავლეების თავისებურებების გათვალისწინებით. მაშინვე გამიჩნდა ეს შეკითხვა, თუ ინგლისში მიიჩნიეს საჭირო და ეს არის იქ გაყიდვადი პროდუქტი, რომ ასეთი ძალიან პრესკრიფციული დოკუმენტები შემუშავებული იყო მასწავლებლისთვის, მაშინ მით უმეტეს საქართველოში, როდესაც ჯერ მე ამის წინ ერთმა ძალიან კარგმა და ძლიერმა მათემატიკოსმა მითხრა, რომ მე თვითონო როგორ გაკვეთილებსაც ვითხოვ მასწავლებლებისთვის, აი ესეთი გაკვეთილი რომ დავგეგმო, მინიმუმ 3 საათი მჭირდებაო და ჩვენ როგორ წარმოგვიდგენია, რომ მასწავლებელი, რომელიც დღეში ატარებს 6 გაკვეთილს, მან შეძლოს აი ასეთი მაღალი ხარისხის გაკვეთილი შექმნა. დღეს განსაკუთრებით ქეთი რასაც დღეს აი ესეთი სიტუაციიდან გამომდინარე ძალიან მნიშვნელოვანია რომ ასეთი დამხმარე საშუალებები გაჩნდეს მაქსიმალურად რომ ის რაღაც გაიდლაინები იქნება თუ სავარჯიშოების კრებულები თუ გაკვეთილის მიზანზე ორიენტირებული აქტივობები და ასე შემდეგ მაქსიმალურად მივაწოდოთ, იმიტომ რომ ამ ადამიანებს რომ რაღაც გრძელვადიან მიზანს უსახავთ, თვითონ დაგეგმვა ამ მიზნის მიღწევის არ შეუძლიათ და ამის კომპეტენცია არ აქვს და ამიტომ აი აუცილებლად ერთსაც ვიტყვი ჩვენი პროექტი, რომელიც ვთქვათ ეს ჯიპრაიდის რაც მუშაობდა, აი უკვე 5 წელი გავიდა და შემიძლია ვთქვა, რეალურად ჩვენ პროექტში მონაწილეობა სკოლებისთვის იყო ძალიან დიდი პასუხისმგებლობა და ძალიან დიდი შრომა. მასწავლებლებისთვისაც, დირექტორებისთვისაც და ხანდახან გულში ვფიქრობდი ხოლმე, რომ ნეტა როდის გვეტყვიან ახლა რომ დაგვანებეთ თავი და მოგვეცით საშუალება ისე გავაგრძელოთ ცხოვრება, როგორც ცხოვრობთ, მაგრამ არ მოხდა ესე, აი ამ მხარდაჭერაზე ისინი წამოვიდნენ და მხარდაჭერა არის ძალიან მნიშვნელოვანი სიტყვა, იქ ანუ ჩვენი მხრიდან არ იყო თქვათ მხოლოდ ის რომ აიცით დიფერენცირებული სწავლება ამას ნიშნავს, განმავითარებელი შეფასება ეს არის, არამედ მოხდა ხშირ შემთხვევაში ძალიან პრესკრიფციული რესურსების მიწოდება მათთვის და ნაბიჯ-ნაბიჯ მხარდაჭერა და როდესაც ასეთი მხარდაჭერა არის და თუ მასწავლებელი და იყო ჩვენთანაც ეს შემთხვევები ამაზე არ მოდის და ამბობს რომ იცით რა მე არ ვიზიარებ ამას არც დირექტორის მოთხოვნებს მე მგონია რომ ასე უნდა ჩავატარო გაკვეთილი და თუმცა უნდა ქონდეს თავისუფლება თუ ხო ნუ აკადემიური თავისუფლებაზე და თქვენს მასწავლებელმა რომ ჯერ არ შეგიქმნია ის პირობები რომ მომთხოვო არა ნუ აქ ცხადია ფაქტებით უნდა იყოს საუბარი ამიტომ არსებობს მასწავლებლების შეფასების რუბრიკები და კონკრეტული მტკიცებულებებით გონივრული მსჯელობა უნდა მოხდეს მე მგონია რომ ძალიან საინტერესო იდეაა რომ მასწავლებლებს ხონდეთ გარკვეული რაღაცა დეტალური სახელმწიფოები როგორ უნდა იმოქმედონ, მაგრამ აქაც არ უნდა წარმოვიდგინოთ, რომ ინგლისში სახელმწიფო აკეთებს ამას, ეს არის კერძო ბიზნესი, რომ არის კემბრიჯი პერსონალი. რაც შემდეგ არა, ანუ სახელმწიფო ხო უნდა შექმნას. ინგლისში სახელმწიფოს არ შეუქმნა, პირიქით გაამართლება სისტემა, იმიტომ რომ არსებობს მეორე მხარე, მაღალი კვალიფიკაციის ადამიანი არ მიდის სხვისი დირექტორების შესრულებლად სკოლაში. ანუ მე არ წავალ ქეთის დაწერილი გაკვეთილების ჩასატარებლად. ხო, ანუ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ წარმოვიდგინეთ. ანუ არიან ადამიანები, რომლებსაც ჭირდებათ მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, გზის ჩვენება ძალიან დეტალურის, მაგრამ ესენი არიან ის ადამიანები, რომლებიც მათ ჩანაცვლდნენ საბოლოო ჯამში. ანუ ესენი არ არიან ჩვენი მომავალი მასწავლებლები, ესენი არიან დღევანდელი მასწავლებლები, რომლებსაც შეიძლება არ ყოფნით იმის კომპეტენცია, რომ დაგეგმოთ. ანუ ჩემი აზრით, მასწავლებელი, რომელსაც ვერ გეგმავს, საერთოდ არ უნდა მუშაობდეს სკოლაში. იმიტომ რომ ეს არ არის, ეს დაახლოებით იგივეა, რომ ახლა ვთქვათ, რომ თუ რაღაცა ტაქსის ზღოლი გვეყოლება, რომელსაც რუკას მივცემთ ძალიან დეტალურს, ის კარგი ტაქსისტი გამოვა. არ გამოვა. ანუ თუ ადამიანი თვითონ ვერ გეგმავს, როგორ მივიდეს ერთ-ერთი. ხო, მაგრამ რუკაც უნდა კონდეს, რუკა კონდეს კარგია. თანამედროვე ტაქსის კომპანია შეიძლება გამერებდეს ამას. ანუ ტაქსიც უნდა ყავდეს. ტაქსი უნდა ყავდეს. ამაზე არის ლაპარაკი, ცხადია, რომ ბორბალი უნდა კონდეს იმას და სამბორბლიან ტაქსის არ უნდა მოთხოვოთ, რომ კარგად იმუშაოს, მაგრამ აქ საუბარი კიდე არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ უნდა გავყოთ. ანუ ისინი ვისაც პრობლემა აქვს სწავლების და დაგეგმვის და იმათგან ვისაც
პირიქით ბარიერებს უქმნის ესეთი წინასწარ დაგეგმილი დირექტივები. მაგალითად, დღევანდელი ეროვნული სასწავლო გეგმა იმდენ რამეს უგეგმავს წინასწარ მასწავლებლებს, რომ იმის შესრულებაც კი შეუძლებელია. მაგალითად, ან და თუ შეასრულებს, შეიძლება უარესი შედეგები მიიღოს, ვიდრე იმ შემთხვევაში თუ ამ სასწავლო გეგმას არ გაყვება. მაგალითად, მე-5 კლასის მათემატიკის მასწავლებელი და მე-12 კლასის მათემატიკის მასწავლებელი ერთ-ეგივე შეფასების კრიტერიუმებით უნდა აფასებდეს და კიდევ უფრო უკიდურესობაში რო წავიდეთ, მათემატიკის მასწავლებელი, ხატვის მასწავლებელი და ფიზკულტურის მასწავლებელი ერთ-ეგივე კრიტერიუმებით უნდა აფასებდეს, ერთ-ეგივე დაახლოებით ერთ-ეგივე რაოდენობის შემაჯამებელ შეფასებებს უნდა ატარებდეს. მაგალითად, 5 ბავშვიან კლასში და 35 ბავშვიან კლასში ერთ-ეგივე რაოდენობის შემაჯამებელი გაკვეთილი უნდა ჩაატაროს მასწავლებელმა. ამას ეუბნება სახელმწიფო. ამაზე მეტი პრესკრიფციული რა უნდა მისცე. ამაზე მეტი პრესკრიფციული არ კიდევ უთხრა ყოველდღე რა უნდა აკეთოს. მაგალითად, ყველა სკოლა ვალდებულია დღეს ერთი და იგივე ჟურნალით აწარმოოს ნიშნების ჩაწერა. იმ ეპოქა ქაღალდის ჟურნალით. იმ ეპოქაში, სადაც არავინ ქაღალდზე უკვე პრაქტიკულად აღარ წერს. პირიქით, საფრთხე დაღიქმება დღეს სკოლაში მობილური და თანამედროვე ტექნოლოგიები. კი დაურიგეს ეს ბუკები, მაგრამ ამ ბუკების აქტიური გამოყენებაც არ ხდება. ჩვენმა რესპონდენტებმა ახსენეს, რაც სკოლების თანამედროვეობა და ძალიან ცოტა დრო დაგვჭირდა, მინდა რომ ამ თემას შევეხოთ. რატო გვეშინია თანამედროვე ტექნოლოგიების, რატომ აღვიქვამთ ამას საფრთხედ? თუნდაც რატომ არ შეიძლება რომ ელექტრონული სახელმძღვანელოები შევქმნათ? ეს ხო ძალიან ბევრი რაღაც საშუალებას მოგვცემს, რომ თქვათ იყოს ინდივიდუალური მიდგომა მოსწავლეების მიმართ, ეს მუდმივად წიგნების წონის პრობლემა, თქვათ განახლების პრობლემა, რესურსებს დავზოგავთ. რატომ ვერ ხვდებით უფრო თანამედროვეები და პირიქით, რატომ აღვიქვამთ ტექნოლოგიებს საფრთხედ? გამოცდილება ადამიანებს თვითონ თუ არა აქვს გამოცდილება რაღაც სისტემაში სწავლის და რაღაც გარემოში მოქმედების, მაშინ ძალიან უჭირთ იმის წარმოქმნა, როგორ შეიძლება იყოს. ან მე თუ არასდროს ტექნოლოგია არ გამომიყენებია იმისთვის, რომ მე თვითონ მესწავლო, მაშინ რთულია ჩემთვის წარმოვიდგინე, როგორი იქნებოდა ჩემი მოსწავლეებისთვის სწავლა. ეს არის ერთი პრობლემა. მეორე პრობლემა ის არის, რომ გადაწყვეტილების მიმღებებსაც დიდი გამოცდილება არ აქვს ხოლმე. იმისი რომ ან შეიძლება თვითონ არ ვსწავლიათ თქვა იმ ტექნოლოგიებში, რომელშიც ჩვენი მოსწავლეები და ჩვენთან ხა პრინციპში სულ სხვა ტექნოლოგიებში გავიზარდეთ, ხო? მაგრამ გვინახავს სკოლები, სადაც იყენებენ ამას ეფექტურად და შეგვიძლია წარმოვიდგინოთ, რომ საქართველოს სკოლებიც სიგო. ხათი ამაზე ლაპარაკი, ხო? ანუ სკოლები გვინახავს საქართველოში, რომლებიც იყენებენ ამ ტექნოლოგიებს, მაგრამ არის ძალაუფლების საკითხი და აი ძალაუფლებაზე როცა დადგება საკითხი, ანუ მაგალითად მოსწავლეები უკეთ იყენებენ ამ ტექნოლოგიებს, ვიდრე მასწავლებელი. ხო, აი მასწავლებელი თუ კარგავს ძალაუფლებას, იმიტომ რომ ტექნოლოგიების გამოყენებას იწყებს, ამ შემთხვევაში უკვე ფიქრობს იმაზე, ღირს თუ არა აკრძალვა. მაგალითად, მე თუ დავუშვებ გაკვეთილზე ინტერნეტის გამოყენებას და მოსწავლეებს მისცემ საშუალებას, რომ თავისუფლად გამოიყენონ მობილურები და ინტერნეტში შევიდე. დიდია იმისი ალბათობა, რომ ვიღაც ადგება და იტყვის, რომ აი თქვენ რომ ამობდით ამას, სინამდვილეში ახლა გადავამოწმეთ ეს ესე არ არის. ხო, ანუ რაღაც სტატისტიკა რო ვთქვა ახლა რაღაცა შეიძლება ვიღაცამ გადავამოწმოს უცებ. ხო, ახლა მე რო ვთქვა, რომ არ ვიცი, მასწავლებლების 87% რაღაც საკეთებს, თქვენ შეგიძლიათ შეხვიდეთ და უცებ გადავამოწმოთ. მართლა ასეა თუ არა და მასწავლებლების რაღაც ნაწილს ეშინია ამის. მაგალითად, ეშინია იმისი, რომ მოსწავლემ თქვას, რომ იცით აი რაღაც სულ სხვა ინტერპრეტაცია არსებობს იგივე ნაწარმოების. ეს ხო პირიქით კარგია ჩვენთვის საზოგადოებისთვის, როგორც კრიტიკული აზროვნება განვითარდება და რაღაც შეიძლება ის ხატი დაიგას, რომ მასწავლებლო ყველაფერი იცის. ანუ ერთ-ერთი პასუხი არის ძალაუფლება. ანუ ძალაუფლების გადაცემა ხდება, ხო? აი მაგალითად ტექნოლოგიების გამოყენებაზე, ხო, ჟურნალთან დაკავშირებით. რატომ არის ქაღალდის და ერთგვაროვანი? მე იქ ვიყავი, როცა შემოიღეს ეს მოთხოვნა. რატომ? იმიტომ რომ განათლების სამინისტროს ერთ-ერთი დეპარტამენტი, რომელიც ვალდებულია სკოლების შემოწმებაზე, ვერ ამოწმებდა სკოლებს, თუ ქაღალდზე არ აჩვენებდნენ იმას. იმიტომ რომ ამბობდა, რომ აი იმას ესეთი ქაღალდი აქვს, ამას ესეთი ქაღალდი აქვს და მე როგორ ნახო, აი ვიღაცას კომპიუტერში აქვს ჩაწერილი და ვერ მაჩვენებს და ანუ სამინისტრო კარგავდა ძალაუფლებას და გადაწყვეტილებას დაიხარჯა დიდი თანხა, რომ ელექტრონულ ჟურნალებზე გადავსულიყავით, მაგრამ ნუ ხო, ისიც უნიფიცირება. ანუ თუ სკოლას შეუძლია რომ ჩაწეროს თავის რაღაცა კომპიუტერში Excel-ის ცხრილში რაღაც, მაგრამ ამას ვერ აკეთებს მხოლოდ იმიტომ, რომ სახელმწიფომ დააწესა სტანდარტი. ეს ნიშნავს, რომ სტანდარტი უკვე ბარიერია და არ წახარდება. ზოგადად მე მაინც ერთი რამ მინდა ვთქვა რა. მე მგონი ისევე როგორც აი ბავშვების განვითარებასთან დაკავშირებით სკოლის შემთხვევაშიც, მასწავლებლების შემთხვევაშიც აი ეს განვითარების უახლოესი ზონა უნდა გქონდეს ყოველთვის რაღაც ტვინის ცენტრში, რომ ამ წუთში რამდენად შეუძლიათ სკოლებს და რამდენად აქვთ კომპეტენცია იმის, რომ ის თავისუფლება რაც მათ ექნებათ გამოვიყენოთ. ხა ფინეთის მაგალითი რო ავიღოთ, ხო? 1960-იან წლებში დაიწყეს ეს
დიდი რეფორმა. 2000 წლამდე ვიცი, რომ ძალიან ბევრი ადამიანი იყო, ვინც შედიოდა საკლასო ოთახებში, ამოწმებდნენ ძალიან ბევრ ამას უგეგმავდნენ, მაგრამ როგორც კი მე გამოჩნდა უკვე საკმარისი კომპეტენტურობა ამ მასწავლებლების მხრიდან, ეხლა საერთოდ ესეთი რამე, რომ ვინმე შევიდეს ფინეთის სკოლაში, რომელიმე მასწავლებლის გაკვეთილზე ამის წინ კითხულობდი, არ არსებობს ასეთი რამ და ცხადია, მათ არავინ არაფერს არ უგეგმავს. ამიტომ მგონია, რომ ელექტრონული ჟურნალები სანამ თვითონ სკოლებს შეეძლებათ, რომ რამე შექმნან, მე მაინც მგონია, რომ რაღაც დონეზე უნიფიცირებული მიდგომებით საკმარისია და კი, მაგრამ უნდა დატოვოს სივრცე, რომ ისაც შეუძლია იმან გააკეთოს. იმ მასალებშიც, რასაც ვამბობ, სწორედ ძალიან დიდი სივრცე იყო. იქ უბრალოდ ცარიელი ხელებით და არ გეგმავდა. მას ჰქონდა ბაზა სერიოზული, საიდანაც არჩევანი შეიძლებოდა გაეკეთებინა. ანუ ეს არ არის მოსწროს სიკო მოусმინდა ქეთის სიტყვას. მოყვები რატო არის ეს არასწორი. მაგალითად შუა აზიის ქვეყანაში თulis სახელმწიფო რომ მასწავლებლებს უჭირთ თვითონ გადაწყვეტონ და ეს თავისუფლება გამოიყენონ თუ რა ტანსაცმელს ჩაიწმევენ გაკვეთილებზე და ფორმებიც კი არსებობს. ზუსტად იგივე ლოგიკაა. ანუ ვაიდა მე ზუსტად იგივე ლოგიკაა. თავისუფლება რომ მივცეთ, ვაიდა არასწორად ჩაიცვან და მოდით უწესებენ დრესკოდს. აი გამოიყენ ეს თავისუფლება რაც ახლა არსებობს. არც უამრავი თემა. ძალიან დიდი ძალიან დიდი მადლობა. ისე გამოვიდა, რომ დღეს ჩვენი დისკუსიის ძირითადი ნაწილი დაიწყო მასწავლებლებს, პრინციპში ლოგიკურია და საფიქრებელიც იყო, რომ ასე მოხდება და ძალიან დიდი მადლობა, რომ მონაწილეობდით დღეს ჩვენს დისკუსიაში. ბევრი თემა დაგვრჩა, რომელიც ვერ მოვასწარეთ და ვერ განვიხილეთ დღეს. დიდი იმედი მაქვს, რომ კიდევ მიიღებთ ჩვენს დისკუსიებში მონაწილეობას. საინტერესო იქნება თქვენი მაყურებლების მოსაზრებები. რას ფიქრობთ, როგორია თქვენი მოსაზრებით კარგი სკოლა და როგორ უნდა მივიღოთ კარგი სასკოლო განათლების სისტემა. ველით თქვენს გამოხმაურებებს ჩვენს Facebook გვერდზე. მე მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით ნახვამდის.